მიშა როგორ არის რა შვილი? მიგნია რომ აქ ის რა ქვია ის ნოტარიუსის გაკეთებული ის ცნობა ის რახა ნოტარიუსში რომ გვაქვს ვის ამოვაგდეთ ვის ხედა მაგრამ იმას სხვა რაღაცები აქ სწორედ გონგუში რო წავიდეთ შენ რას ვაჟი ხო, ასე დაუწერია, რომ ისაო ყრიდენო. მაშინ მაგ ბინა ქონდა ძველი და ის ალბათ. მე რა შუაში ვარ. არა, რაც ამბობს ისი შკაფიო, შკაფი ამასო, შკაფიო გადმოყარეს იმიდან, ფანჯრიდან. ეს მქონდაო, გამინათქულე. ის შკაფი რო ქონდა, ის შკაფი არის დაბლა. დაბლა არის, ისი დაიშლებოდა, დავშალე. არიანო, მიშენებულია იქ. ვითომ ყრიდით იქიდან იმას, შკაფს. შკაფი გადმოუყარეს. არა, მიშენება არა არც ის საფუძველზე როგორ შეიძლება მე გადამამტვრიეს თავზე კაცო ყველაფერი როგორ შეიძლება მასე აშენება. ხელშეკრულება იმიტომ ვერ დადო და ჩვენ დაგვაზარალა მე. თუ არ მოგცემს მერია იმის უფლებას, ეს არა სუქდება შენ მას. კი, მე კი ვსუქდები, მაგრამ ეს იკლებს. ეს სუქდება რა, იცი, ყველაფერი შეიძლება თქვენი დაგამოწმებიოთ ან ხელი მოგაწერიოთ და ამიტომ უნდა თქვათ, არა ტყუილზე, არა ტყუილ, არა რა. გაჩვენე მე ადვოკატს რა მითხრა, იცი, გადაწვრთნული ვითარ რაღაცა და ასე თქვა, თუ არ მომწერ ეს ეს. ეს არა ანულირებული საბუთიაო. ხო, მაგრამ ამაზე შეიძლება დაგიმოწმოს შკაფიო გადგაო და გადმოყარა ფანჯრიდანო, მაგნაირად მე შკაფი ერთ მოვიდი ცვიდე ჩემსა და მე ხო, მე გენიო, კიდევ გამეიყვანესო წიფინებული რა მე რა გამეიყვანეს მაგ ვინ შემეკითხა ისინი იცი? გოგო მე ვუთხარი ნამდვილად მოწმე ესერი არის. ის სოციალური მაგას მოგვუძენია ჩვენთან. ხო, აი მეუბნება იცი რომ ხო გენი გენიო ჩვენ გამეიყვანეთ არა მე ვუთხარი იქ მიბრძანებულია ეს გასახ მოუკალა მაგას. ყველგან მისულა, ყველგან აბსოლუტურად არ დარჩენია ადგილები. ავადმყოფობის ცნობას წარვადგენ და 100 დღის ვადაში კი არ მასა თითქმის 300 უნდა მოვუშვან ვადი მაგ თაღლითობის მუხლით. მაგან რა მომაწყო დამაზარდა ქალი გამათავა ქალი. ჯერ ყინვაში გამომიცო მე მაგ უნამუსო ფული გადახიბული. მაგენი მიხსიდენაო და მე რო აღარ გადამიხსი. როის გადამიხსია ესე რომ შკაფი კიფული არ მიხსიდენაო. ხო, მაგრამ ეს რა დაუწერია შკაფიო გადმოყარა იმიდანო, ფანჯრიდან ყრი იქნებოდაო. თან ბინაც დაუწერია, თან ბინა დაუწერია. ვითომ ეს ბინაშია ეს ფაქტი და გადასწარელი ბინა და ეხლა ნახავ ეს რო იყო მოცული ფოსტა ედებდა, იქ იყო შემოცული ბინაში, ბინა ეს არის და. ხო, მახსოვს და ცოცხალ აქ ეს რატო და ბინა რო უწერია? ხო იმ ბინა იქ ხო მქონდა ბინა იმის საფუძველზე იმ ბინას ჰქონდა ეს რეგისტრირებული 4 კვადრატი სარაია და იმის ეგ ქონდა მიწის ქვეშ სარაიები ხალხს. ამან ეს როდი იკავა ვეიდე? მიაწერა იმას. აქ ქონდა აქ ქონდა. ახლა რა იყო მერე მაგას ის უნდოდა რა ქვია უფლება. იმის უნდოდა საკრებულო. საკრებულო არ ზომბა. მე რო ამევიღე მაგე იმაში რა ქვია იმ მშენებლობას არქიტექტურა. არა ეს არის დატოვებული ამისი არის. ხო და ამაზე წერია არ შეიძლება. ძველი აშენებული ვისაც აქვს ხო ახლა ხალხმა არ დაანგრიაო, არ დაუნგრია ხალხ. ნუ მთავრობამ არ დაუნგრია. 40 წლის ქონდა, კაც თავზე გადაანგრიეს. მე მოვა დროა დაანგრევენ. იცი რომანტიკ საბუთები. მოიცა, შენ არ გაქვს საკუთრებაში და ამან რაფერ ამას სხვა ნომრით უწერია, 119-ით უწერია საკუთრებაში. ხო. ყოფნის ახლა ეს მეტი არა, 119-ია, 119, ეს სხვა ქუჩაში არის, 199 იმის საფუძველზე 119 საკუთნაო იქო. აი, პოლიცია რომ არის. უფლება უნდა მიეცა არქიტექტურას მართლა ვერ დავადგინეთო იდენტიფიკაცია ფული, იმიტომ ვერ გადაიხადა. ის გააგდეს ის კაკაჩია, მაგრამ 4000 ლარი ხო უწერი რომ გადაიხადეს სასამართლოში. ადვოკატი ხო არის, ხო ადვოკატობს ახლა. ადვოკატ შეუძლია თანხა ტყუილი ამოდენოს. ეხლა ეს რო აშენებდა მაშინ მოვიდა ჩვენი უჩასკოვი მოვიდა მილიციონერი რო არის. ხო. ხო და იკითხა ისა გაქვთ უფლებაო და აჩვენეს ის რომელიც ქონდა პრივატიზირებული 4 კვადრატი. პრივატიზირებული გვაქვთო მიწა უთხრეს და კაი აბა მაშინ გაგრძელო. აი ასე. მერე კაცო მიდი ახლა. მიშა რა წინააღმდეგი იყო, მაგრამ მიშა რა სვიანი კაცია. მიშა რა წინააღმდეგი. არა, მაგასაც დიდი შებრძოლება მომიწევს. მე სისხლის სამართლის უნდა გავუშვა, მაგან დამაზარალა ყველანი. არაო, მე მინდოდაო თვითონ ამბობ, ერთ მუშების ისა ზემოთო კიდევ დადგმა ის ეს ვერ ააშენა თან ვერ იმას უფლება რო არ მისცეს, უფლება რო არ მისცეს, ხო, მაგრამ ვერ ეს არის ერთი არ გაქვს უფლება იმის ბაღის კედელზე. მოშენება, მაგრამ ხო რა, იქეთ გვაქვს ისი კარები და ეგონა ის ბაღის კედელი ხო არა თავიდან ახლა ადმინისტრაცია ყურადღება. ნალაპარაკები ჩვენზე ახლა მაგას ბაღის ის რო არის კარები ეგონათ რომ იქეთ ალბათო გადიან გამოდიან. ადმინისტრაციული იმაზე არის ესე და მიდგმულია აგერ როგორ არის დაშორებული ესე. ხო და არ ქონდა უფლება რომ ხალხმა ადგა. ჩამოხედე რა დააშორა. დაშორებულია. სასწავლებელი კაცი ხო. რამ და რა დააჭა ვაგერმა. ა? ვინ ჩემ ფეხებია მაგ ამის სანამ. მიდი ახლა იმ ხალხმა მიხდა ეს ტაბუქები წერს იმაშიო ზედამხედველობაში ხვალ ვეიღებენ მაგას ვუი ახლა ჩვენ დავზარალდებით თუ არა მაგას სახლი აქვს და კარი აქვს იმაში ქონია დიღომში ვაჟა-ფშაველაძე გაჯივრება მაგის არ აქვს მაგას. მე მგონია გაგვაჩერებენ და პატარა ხან შეგიტყობენ. არა, სასამართლოში აქვს შეტანილი, სასამართლოს პასუხი უნდა გავცე მე. სასამართლოს სისხლის სამართლის უნდა გავუშვა, იმიტომ რომ მაგას აქ ნათახლი თუ აიღებენ ჩვენი სარაერთოს აიღებენ. აბა რას იზამენ მიაყოლებენ იმას? მე თავი შევიკავე კაცო არა ხო, აბა რას იზამენ? ვაფშე იმენას იზამენ. მაშინ აიღებენ ყველა იმას. მაშინ მთლიანად იღებენ. თავი შევიკავე თქვა, გეუბნები და არ მივედი და ეგ არის ტყუილები მიგონე ყველა. ეს შენი მოშორებულია. ამის პირდაპირ მიგონია ადმინისტრაციული. ყველა ერთხელზე არც ერთ არა გვაქვს ჩვენ გარიო და მოусვამ როგორ ყველაფერს და ასე. ცოდვა რა ვიცი იქ თვითონ ჩამოვედი არ ვი დედა რა ვიცი. ჩამოდი ბაბუნა, ჩამოდი დედა. აბა იყო, საბა იყო აქა, დედა ვერ ნახე. იყო და ბებია ბაბუა სად არისო კვირა დაატანა. მიშა იწვა მთელი დღე გუშინ. არ გააჩერა დიდხან ლევანი? ხო და მე კი გასვენებაში ვიყავი კაცო. ხო თქვენ არ ხო არ იყავით. ბებია და ბაბუა სად არისო პული გაქვს ხო გამომიტანე. მოერგო, მოერგო. დიდია. მოერგო. ოჰ.